ყველაზე მეტად ჩემი თავის თვისებებიდან ალბათ გამოვარჩევდი იმას, რომ ნებისმიერ სიტუაციაში სხვა ადამიანის პერსპექტივიდან შემიძლია დავინახო მომხდარი და რავი, მგონია რომ კაი თვისებაა. Ერთი წუთი ვეფიქრე. Ჩემი ყველაზე ცუდი თვისება ალბათ ის არის, რომ მაღვიძარის არ მესმის. Თირით გაღვიძება მიჭირს იმის გამო, რომ ხანდახან მგონია, რომ კომაში ვარ ძილის დროს. არ მესმის მაღვიძარის ხმა. Არაფერი არ მაღვიძებს გარდა ბებე ჩემისა. Მაგიტომ ნერვიულობ მარტო გადასვლაზე, მე რა მეშველება ვიცი. Ყველაზე ხშირად ვერეკავ დედა ჩემს. Ანუ არ ვიცი, დღეს შეუძლებელი ვერეკავ ალბათ. Მე მირეკავს ყველაზე ხშირად ბებია ჩემი. Სათხარ. Სულ ეს კითხვა არის. Სათხარ რაშვები. Ძალიან კომუნიკაბელური ბავშვი ვიყავი, აი ზედმეტად ყველასთან ურთიერთობაში შევდიოდი. ერთ-ერთი რაც გამოარჩევს ჩემს ბავშვობას სხვა ადამიანების ბავშვობასთან არის ის, რომ არ ჩავდიოდი ეზოში, ანუ ეზოს მეგობრები არ მყავდა, მაგრამ მქონდა ყველაზე მხიარული ბავშვობა, იმიტომ რომ ყოველ თვე ვირჩევდი ახალ პროფესიას. ამ პროფესიას შევდიოდი ბოლომდე. Ანუ ვიყავი, რა ვიცი, ეგთანი ვიყავი, კაფე მქონდა, რადიოს წამყვანი ვიყავი, ინტერვიუებს ვწერდი, ფილმებს ვიღებდი. Ერთი საფხული საერთოდ ბოშაქალიც კი ვიყავი, რომელიც ისე მოეწონა დედა ჩემის მეგობარს, ფოტოგრაფს, რომ გადაიღო ესეთი სერია ჩემზე და კრისტიზე. Ბოშები ვიყავით და საერთოდ ყველა პროფესია მაინტერესებდა და ეს ადამიანები მაგიჟებდნენ, რომლებიც ამ პროფესიის იყვნენ. სკოლის პერიოდში ვიყავი აი ეს ბეჯითი ბავშვი. ოღონდ არც არ ვიზუთხავდი. აი დედა ჩემისგან მომწონს აი ეგ ეგრე ვაპირებ ჩემი შვილის აღზრდასაც მომავალში, რომ არასდროს არ დამჯდარა ჩემს გვერდზე მეცადინეობის დროს. აი პირველ კლასში რომ შევედი, ამიხსნა რომ ეს იყო ჩემი პასუხისგებლობა და სკოლიდან რომ მოვიდიოდი, ჩემით მეცადინეობდი და არასდროს არ ვიზუთხავდი. აი ეგეც მომწონს. ანუ რაღაცებში ისე კარგად რავი ნიშნების მხრივ არ ვიყავ, იმიტომ რომ არასდროს არ მაინტერესებდა ნიშანი. მთავარი იყო როგორ გავიგებდი და მომწონდა თუ არა. Ай მე პირველი სიყვარული. Ძალიან ბევრი პირველი სიყვარული მაქვს. გაჩნია რა კუთხე. Ну, ეს პირველი რაც მახსოვს, იყო ბაღში რაღაც დედა ძალიან ბიჭური გოგო ვიყავი. ერთი ბიჭი იყო გიორგი, რომელსაც რაღაც თამაში ჰქონდა რა, არ ვიცი რა ქვია მაგას, ეს თამაშობდა რაღაც პატარა კომპიუტერებით იყო და თქვა რომ ვინც მე შემიყვარდება იმას ვათხოვებ და ველოდებოდი რომ ეთხოვებინა და ახალი გოგო გადმოვიდა და იმას ათხოვა. Და მე ძალიან მეწყინა მახსოვს. Მაგრამ ხო, ну, ესეთი რა ვიცი, პირველი სიყვარული სხვა რა. შეყვარებულები და რაღაცა არც ერთ ურთიერთობას არ ვნანო მაგრები დღე. მგონია რომ ყველა ურთიერთობა თუ გამოცდილება რაღაცა დიდს ნიშნავს რა ჩემს ცხოვრებაში და არაფერს არ დოს არ ვნანო. ჩემი თავი. Ჩეთავს ვღატავსო. მაგრამ ხო, ყველაზე მეტად მაცინებს ბაბუა ჩემი, ოღონ დედა ჩემის მხრიდან. ყველაზე კაი იუმორი აქვს და მე მიყვარს კარგი იუმორის მქონე ადამიანები. ისე ვერც მეგობარი ვერ იქნება ჩემი, მით უმეტეს პარტნიორი. დაზუსტებით ვიცოდი მოკლედ, რომ მოდელობა არ მინდოდა. ახლა მაქვს რაღაც გადაღებები, მაგრამ არა ის, რომ ეს ჩემი კარიერა, უბრალოდ ჩემი ინდივიდის გამო აინტერესებთ ხოლმე ჩემთან ფოტოსესიები და არ უყურებ მაგას როგორც პროფესიას. მსახიობობა მინდოდა მთელი ცხოვრება, ყოველთვის, იმიტომ რომ გიჟდებოდი გადაღების მოედანზე და რამდენი წელი ვიყავი, 17 წელი ვიყავი, მგონი რომ ვაბარებდი, გადავწყვიტე რომ ჩემი მეორე სიყვარული რაც არის წერა, მაგისკენ წავსულიყავი და ჩაუბარე ციფრული მედიისა და კომუნიკაციის ფაკულტეტზე. და წელს დავამთავრე და სწავლის პროცესში production-ზე ვისწავლე და მივხვდი რომ თურმე მსახიობობა კი არ მინდოდა, გადაღების მოედანზე ვგიჟდებოდი და ერთი წელი შევისვენებ, ჩემთვის დავწერ მოთხრობებს და შემდეგ სარეჟისოროზე ვაბარებ ისევ. მაგრამ მსახიობისას რაღაც გამოცდილება ძალიან დამეხმარება ეხლა რაც მაქვს, იმაში რომ კარგი რეჟისორი ვიყო.
nu, de ce mai iți-o dar o casting zămi uite, de magam să n-am arta mam tkițes, am ma ce mi-su zar mi tu comes. Da, mă greu, hoverom, e tki, da, e tat gavi, arat. Ize mohtar, irvali gada rebis dre, mama ce mtane, se ti sau bris care se mohta, verkan, mihile, traga cebi, magram, ronaha, premiera zei, ho ce mtane, tat, mom ce raga ce va bita, șemtcom, ola gada rebis dre, misi raga ce va bita, max, hana miwali, cucov sau brobt, can mihile, otes, helonuri, kneba, tu, jobi raga se schwag zadanu. Tambor ce v-a smat, rău, stă, mehmareba, mi se zice, cu motivație, stă, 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 ai ara pritar ugavart, ertmanet, se grem gonia me. Dar eu vor zahili, ola ze organizabuli, var ojak, še orive mhridan. Anu, ai isuar, hoćet, znaet, mșoble biro ukurian, baușob, ro, ezrat o gide, usak, ai gme var orive ojak, še suvala geb, sumi var esre gide, ucuba bro, ai ezrat o deus ag, ai ectipi var me. Plus, dacă ne uităm, tot atât de suhana e, dar mi se simt și de mi-o pare, se simt pro caut ură biarian, da? Dacă sunt home, când era, zic, ești nerebi, ar să te cut câte ori. Ai, zuram gaus, îmi scamorum, ori vei vart zodia cotilomebi, da, ți lit gwelebi. Da, dacă ne uităm, ori vei ragat sebi, cu acet nerebi, mai am plat gaus cover with web. Eu mi-am gonia, ro, babu e psucavar, orive babu e ski. E greu prum gonia, uite, te dai tu mamas. Ara orive e psucavar, ragața ierit, magra mai e se cavar tu covid odi, orive babu e var, ragața agar mahtos romel, magra ierti nacele, ierti smag, meori nacele, meori sihom. Și tu aromul de smin de vicio de pasuhi, tu te ceravi. Caval am. Și mi-a putut mai mult mai interesat să ai mizani ca să obriu pe strada, vei putea pe trem de kitro mag, vei putea pe ristui swar tag, da, mi-a găsit magis cargo a și orhșirat. Mi-a găsit kitro pro me magaza, ho, mi-a găsit mai interesat să ai. Zalien emoțiuri, var. Ai sau trat, adre cam uhat audiamas, magam, raz terapia dauitre, raz nered va balanse magaz, is emoție bicamodis, romelic, sajiro, ce mi-a zis, drugam uvites. Dra țara, raz nered ce mi-a mușat, da? Ho, magis balanse vizavle. Știi, asta putem așa. Ha, vizi, știi, asta putem așa. Rozi te parmastan. Ai, mi Alma dovar să vă ghiște pe dar, asta e un conier, mi se film și s-a interesat vic nepotita, mi se film rozi de palme scara și caburiți hului ares, dar tot zan mai interesat și rogor vic nepotita, iar tot ghiște pe macalza. Oci îți lis ce am dacă ormuți da uriți lis cam odioar, da, ormuți da uriți lis asac și auți le batuc pe is ce mi s-au ținut pe sahle udam condes. Zustat i-a zis interiorul drogoristului în Shimax, paușul e bidan. Ai zis, supi crop de rot, hișul e mintot, am agram. E chlorit, am avut gen ori sugata, ori piso minta, n-aș da mita nica modis, da, albat, rai, orșuls. Ceau sau de am, o să ne pași. Sugeb sta piso, psalmo, va crep de ho. Da, imediat, i-a zis, titi proiecte, pe mecneba, șemusule. Romlis tanhitați, ce-mi șulebs, cauzi de da, armă, vă clăbdi, drosa, iar tot. Eu blot dau țări de home, ce-mi tu spui.